მოგიყვებით იშვიათ ფერმერზე, რომელსაც სახლში 18 სახეობის დეკორატიული ფრინველი, 10-მდე ეგზოტიკური ხოხობი, 6-მდე ჯიშის მტრედი, ამდენივე ქათამი და 3 სახეობის თუთიყუში ჰყავს. ჯამში მირზა მეგრელიძის საოჯახო ფერმა 250-მდე ფრინველს ითვლის. ყველაზე საინტერესო დეტალი ისაა, რომ მირზას კომერციული ინტერესი არ გააჩნია და ეს ფრინველებს 20 წელია სიყვარულით უვლის. უფრო მეტს, კოლექციონერი ჰობსა და ყოველდღიურობაზე თავად გვიამბობს. მოგესალმებით ბატონო მირზა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ბატონო მირზა, რომ მოგვიყვეთ, საიდან მოვიდა ეს იდეა, რომ ამდენი ფრინველი უნდა მოგეშენებინათ? აი, სიმართლე გითხრათ, იდეის დონეზეც კი არისო ეს ყველაფერი, ანუ შეიძლება რომ მაგალითად ადამიანი რაღაც მოზარდობის ან დასრულობის დროს რაღაც თავისდაუნებურად ისეთ სფეროს და რაღაც ისეთი რაღაცის სიყვარულს გადააწყდეს, რომ ამან გაიტაცოს, აიტაცოს და შემდეგ ასე შემდეგ გაყვეს ცხოვრებაში, მაგრამ მე საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ რაღაც მოზარ ზრდასრულობის დროს არ გადავწყნომი ვარ ამ სიტუაციას. ეს ძალიან პატარაობიდან, ბავშვობიდან ჰქონდა რაღაცა ბუნებისადმი ცხოველი, ფრინველისადმი ბუნების სიყვარული, აქედან დაიწყო ყველაფერი. დაახლოებით 30 წელიწადია ვემსახურები ამ სფეროს. ეს არის, ასე რომ ვთქვათ, ჩემი ჰობი, ანუ ჩემი ყოველდღიური მამოძრავებელი ძალა. Ну, რა თქმა უნდა, ოჯახი, ჩემს ირგვლი მყოფი და შემდეგ რაღაცნაირად ეს ფრინველები. ჩემთვის იმდენად მიმზიდველია ეს ყველაფერი, რომ ყოველდღიურ რუტინად ვთვლი ამას, რომ უნდა მქონდეს ეს, გამორიცხულია, რომ არ მქონდეს. მე ხშირად მითქოს და ზოგიერთ შემთხვევაში რაღაც სასაცილო მომენტიც გამხდარა, რომ მე ვერ წარმომიდგენია დილა, სადაც მამლის ყივილი არ მესმის, უნდა მესმოდეს აუცილებლად. ჩემი დილა ასე უნდა დაიწყოს და ეს არის ყოველთვის პოზიტიური დილა ჩემთვის. ფრინველებთან ურთიერთობა იმდენად ჩემთვის რაღაცნაირად საინტერესო სფეროა, რომ მე ამ სფეროში, ანუ ბევრ რაღაც სიახლეს ვნახულობ. ისეთ სიახლეს, რომელიც არც მომისმენი, არც წამიკითხია, არც რაღაც ვეტერინარულ გვერდებზე არ მინახია და ნუ ხა ჯერჯერობით სამწუხაროდ საქართველოს ფარგლებს ვერ ვწდებით, ანუ ამ თვალსაზრისით, ამ განათლების სფეროთ, მაგრამ რაც საქართველოში შეიძლებოდა მოპოვება, შომნა, ნახვა, ანუ გათვითცნობიერება და აბსოლუტურად ნებისმიერი იმ ზღვამასალის მიღება, ეს აბსოლუტურად ყველაფერი მიღებული მაქვს და ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს ამ სფეროში. Ну იმ უამრავი ფრინველიდან გამომდინარე, რაც ჩემს ფერმაში არიან. როგორ ურთიერთო ფრინველებთან, უფრო ვრცლად რომ გითხრა და თან ამდენთან ერთად? რამდენ ფრინველთან ერთად? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ურთიერთობ, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ეხლა შეიძლება ვიღაცას კითხვა გაუჩნდეს, როგორ უნდა იურთიერთობო ფრინველთან, მაგრამ ალბათ იმაში დამეთანხმებით, რომ მუნჯისენა დედას ყოველთვის ესმის, ზუსტად ისევენაირად მესმის. მე შემიძლია, ანუ ფრინველთან ურთიერთობის დროს გავთვალო, ვთქვათ, რაღაც 2, 3, 5 ან 1 კვირის შემდეგი ალოდნელი მისი ჯანმრთელობის პრობლემები და ანუ მისი ყოფა. ეს უკვე ჩემთვის გამარტივებული თემაა 30 წლიანი ურთიერთობის და იმ სიყვარულით დაკვირვების შემდეგ, ეს უკვე მარტივდება. ანუ ეს არის ჩემი ურთიერთობა. მე შემიძლია, ანუ ფინჯანი ყავით და ერთი ცალი სიგარეტით საათობის რამოდენიმე საათის განმავლობაში გაუძრევლად ვიჯდე და ვაკვირდებოდე ფრინველს. აქედან ღებულობ მე სრულ ინფორმაციას და სხვათა შორის რამდენადაც ვიღაცისთვის საკვირველი არ უნდა იყოს, შესაბამისად ფრინველიც ურთიერთობს მე პატრონესთან. ის იძლევა აბსოლუტურად ყოველგვარ სიგნალს მისი ქმედების შესახებ, მისი გადაადგილებისა და მოქმედების შესახებ და რაც თავარია მისი ჯანმრთელობის შესახებ. უბრალოდ ამას სწორი დაჭერა და გაგება ჭირდება. აი, თქვენ საუბრის პარალელურად მაყურებელი კადრებსაც ადევნებდა თვალს, თუ რამდენად მრავალფეროვანი ფრინველები ყავთ და ეს ალბათ დიდ შრომას მოითხოვს. აი, რა დროს ატარებთ მას ფრინველებს? შრომას, რა თქმა უნდა, დიდ შრომას მოითხოვს. დილეტანტი ადამიანისთვის, ანუ დამწყები ადამიანისთვის ეს არ არის მარტივი, ძალიან ძნელი და რთულია. გამომდინარე იქედან, რომ მე აღნიშნე და კიდევ ერთხელ აღნიშნა, უკვე რამოდენიმე 3 ათეული წლებია ვემსახურებია ამ სფეროს და შემიძლია
უნდა ისევ თქვა, რომ ჩემთვისაც დღესაც არ არის ეს ძალიან ადვილი. ახლა ვიღაცას კითხვა გაუჩნდება, რომ თუ ადვილი არ არის და რაღაც კომერციული დანიშნულება თუ არა აქვს ამ სფეროს, ანუ რატო წვალობს ეს ადამიანიო, ხო? მაგრამ ანუ მაგნიშნავ კიდევ ერთხელ, რომ ეს ჩემი ჰობი, ანუ ვერ წარმომიდგენია რაღაც ამ სიყვარულის და ამ ფრინველებთან ურთიერთობის გარეშე საკუთარი თავი. შრომა ჭირდება ძალიან დიდი. გამომდინარე იქედან, რომ ეს არ არის რაღაც თქვათ ეს კონკრეტული ნივთები, რომელიც რაღაც ჩვენ მოგწონს და თქვათ ვაგროვებთ კარადაში, ვინახავთ და შეიძლება ამას რაღაც კვირაში ან თვეში ერთხელ უბრალოდ მტვერი გადავწმინდოთ, ისევ კარი მიუხუროთ. ამას ჭირდება ყოველდღიური ურთიერთობა. წარმოიდგინეთ, თუ კი სამსახურეობრივად ვარ თავისუფალი და ვიმყოფები ფერმაში, მოითხოვს ეს ფრინველი დილიდან საღამომდე, ან 24 საათიან მიმსახურებას. მაგრამ აწყობილი მაქვს სიტუაცია რაღაცნაირად ისე, რომ დილით და საღამოთი სულ მცირე ორი საათი მაინც უნდა დაუთმო. ეს არის ყველაზე მცირე. ამ დროის კიდე უფრო შემჭიდროება ცადე, მაგრამ ფიზიკურად ვერ გამოვიდა. აი, ვინ გეხმარებათ მათმოვლაში, მარტო უძღვებით ამ ყველაფერს? ძირითადი დატვირთვა მაინც ჩემზე მოდის, ვინაიდან ჩემი ჰობია, ჩემი სიყვარულის ნაწილია და ჩემი სფეროა, მაგრამ ოჯახი რა თქმა უნდა მიწყობს მაქსიმალურად ხელს, მეუღლე და შვილები. ან ჩემი არ ყოფნის შემთხვევაში სრული პასუხისმგებლობა აქვთ მათ აღებული და ნუ შესაბამისად რაღაც წილად მშობლებიც ხელს მიწყობენ. აი, აქ მე დაკითხოთ, თქვით უკვე არაერთხელ რომ არა აქვს კომერციული დატვირთვა. რამდენად ძვირია მათი მოვლა, როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს? ბევრი ფრინველია, რომელსაც ყოველდღიური კვება სჭირდება. რა თქმა უნდა, ზოგადად დეკორატიული ფრინველის მოვლა საკმაოდ ძვირი ჯდება. გამომდინარე იქიდან, რომ ფრინველი ანუ ცხოვრობს ფაქტიურად ვოლიერში, ანუ ის ვოლიერს გარეთ არ გამოდის, ან რაღაც კონკრეტული მოსაზრებებით ვერ გამოდის. აქედან გამომდინარე იმას ჭირდება უამრავი ინგრედიენტი, რომ მან მიიღოს ის კონკრეტული ვიტამინები, მარილები, მინერალები, რომ თავისი ორგანიზმი შეივსოს. ამ ყველაფერს ჭირდება რა თქმა უნდა თანხები, სახსრები და ფინანსები. კომერციული დანიშნულება რა თქმა უნდა არ აქვს, მაგრამ ნუ არსებობს ახლა იშვიათი გამონაკლისები, რომელიც ნუ ჩემთვის ზედმეტია და იმ ჩემს კოლექციას აღარ ჭირდება, მსგავსი ფრინველი რაღაც რეალიზაციის მაგვარ ეტაპს განიცდის. ანუ რა ჩემთვის ყოველთვის ზედმეტი, რომელიც ეს გამრავლების ეტაპი. ხო, გამრავლების, კი, რა თქმა უნდა, გამრავლების ეტაპი ყოველწლიურად ხდება და ნუ ის ზედმეტი ფრინველი გადის ჩემი ფერმიდან. მაგრამ მე იმ წლების განმავლობაში და იმ დაკვირვებით ეს რა თქმა უნდა მოვლის ხარჯები მაქვს მინიმუმამდე დაყვანილი, ისე რომ ანუ ფრინველი იყოს სრულიად ჯამრთელი, მაძღარი, ანუ ვოლიერულად ყოფ ფრინველს არც არასოდეს უნდა შიოდეს და არც არასოდეს უნდა იყოს მაძღარი, იმიტომ რომ ის უნდა იყოს, რადგან ვოლიერში ცხოვრობს, ის მუდამ უნდა იყოს აქტიურ მდგომარეობაში. კი, თუ ფრინველს შია, ანუ დამშეული თუ არის, ვერ არის აქტიურ მდგომარეობაში და თუ ბოლომდე მაძღარია, ვერც მაშინ ვერ არის. მოდუნებული. ანუ უნდა კონდეს ყურადღება არც იქეთ, არც აქეთ, ანუ თან უნდა შიოდეს, თან მაძღარიც უნდა იყოს, რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, მაინც ასეა. პარალელურად რა საქმიანობით ხართ დაკავებული? ფრინველების მოვლის გარდა პარალელურად ახლა ჩემი რამოდენიმე პროფესიის მეუხედავად, ერთ-ერთი პროფესია მე ვეტერინარია მაქვს, ისე ძალიან გაძნელდებოდა ამ ფრინველებთან კიდევ ერთხელ ურთიერთობა. ამის პარალელურად მე საქმიანობ კაბულეთის რაიონში, კენდრიშის დაცული ტერიტორიებია, ნაკრძალი, ეროვნული პარკი, რომელიც სულ რამოდენიმე ხნის უკან იუნესკოში გაწევრიანდა. ვარამ პარკის რეინჯერი. აქაც ჩემი საყვარელი სფეროა, აქაც ჩემ საყვარელ საქმიანობას ვაკეთებ, აქაც მაქვს ბუნებასთან, ცხოველთან, ფრინველთან შეხება. მოკლედ, სრულ ჰარმონიაში ვარ სახლშიც და სამსახურშიც. აი, ძალიან საინტერესოა ასევე ის, რომ როგორ აი განსაკუთრებულ მოვლას რომელი ფრინველი საჭიროებს, რამდენიმე სახეობის ფრინველი ყავთ, აი განსაკუთრებულ მოვლას რომელი საჭიროებს? კი ბატონო, მაგასაც გეტყვით, ანუ ზოგადად ყველა ფრინველი განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებს, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებენ ეგზოტიკური ხოხბები, რომლებიც არ არიან, ნუ აქ ჩემ ფერმიდან დაახლოებით 95% არ არის საქართველოს ენდემი და საქართველოს ფლორა ფაუნის წარმომადგენელი. ნუ ძირითადად ხელოვნურად გამოყვანილი ჯიშებია, მაგრამ ის ხოხბები საჭიროებენ განსაკუთრებულ და სპეციფიკურ მოვლას, რომლებიც არიან რაღაცა კონკრეტული
ქვეყნების ენდემი და უპირველეს ყოვლისა მათ უჭირთ ჩვენს კლიმატთან ადაპტირება, ადაპტაცია და შეგუება. ანუ ამას ჭირდება რაღაც კონკრეტული პერიოდი და ამ პერიოდში კიდევ ჭირდება პლუს მედიკამენტოზური დანამატები, ვიტამინების სახით და სხვა ანტიბიოტიკების სახით. Ата адаптация და აკლიმატიზაცია მარტივად გაიარონ და ანუ ეს არის ყველაზე რთული სპეციფიკა რთულად მოსავლელი ფრინველი სანამ იმ კონკრეტულ საფეხურებს გაევლის სანამ ადაპტირდება ჩვენთან ამის შემდეგ შედარებით მარტივია მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ ცოდნე ადამიანისთვის ანუ ამ სფეროს ცოდნე ადამიანისთვის თქვენთვის მარტივი იქნება ეს ყველაფერი იმიტომ რომ ყველა საქმენობა ერთმანეთს უკავშირდება მარტივი არის რა თქმა უნდა მაგრამ იმდენად მაინც რაღაცა ფართო სფეროა ეს რომ მე ვერ ვიტყვი რომ 30 წლის განმავლობაში მე სრული გამოცდილება დავაგროვე და აბსოლუტურად ყველაფერი ვიცი იმიტომ რომ არის მომენტები რომ ყოველდღურად კიდე რაღაც სიახლეებს ვაწყობ ანუ ამოუწურვადი პროცესია ამოუწურვადი პროცესია ნამდვილად კი და რაც მეტად უფრო გითრევს რამდენად ახლოს არის თქვენ სახლთან თქვენი ფერმა ფაქტიურად ჩემ ფერმა ეზოშია ჩემთან არ მჭირდება შორსადგილას გადაადგილება რაღაც კონკრეტული ფრინველის ნაწილი რო ფიზიკურად ვეღარ დაეტია ფერმაში რამოდენიმე მეგობართან ყავს კიდე გადანაწილებული ასე რომ თქვათ ვართ 2-3 ადამიანი ვინც ამ კონკრეტულ სფეროში მოვისაზრებით და მარტივად უგებთ ერთმანეთს და ანუ ერთობლივად ვაკეთებთ საქმეს. Ну, ძირითადად ეხა ჩვენი ერთობლივი საქმე გამრავლების პროცესს და მათ პოპულარიზაციას ეხება. ახლოს მაქვს და არ მიჭირს ასე რომ ვოლიერების თქვენ თავად აშენეთ. აქ ვიკითხავ რა ტერიტორიაზე მოცული ეს ფერმა, საცხოვრობთ ესეც საინტერესო. კი ბატონო, მე ვცხოვრობ ქობულეთის რაიონში, სოფელი ქობულეთში, ვოლიერები აბსოლუტურად ყველა ჩემი ხელით მაქვს გაკეთებული. აბსოლუტურად ყველა ფრინველი და ყველა ვოლიერი ანუ ჩემი შრომის ნაყოფია, ჩემი სელექციის ნაყოფია, ჩემი გამრავლებულია და ამას დაჭირდა წლები და წერმთქვი რამდენი წელიც და დღესდღეობით კიდე ვაშენებ ამ ვოლიერს და რაღაცას უმატებს, ზოგჯერ რაღაცას ვაკლებს, ზოგჯერ რეკონსტრუქციის შეცვლა გიწევს რაღაც ფრინველის რაოდენობიდან, გამრავლების სფეროდან გამომდინარე და მისი ხასიათებიდან გამომდინარე, არ უყვარს ყოველთვის ერთი და იგივე ვოლიერში ყოფნა. იქ დუნდება რაღაცა იმას უნდა მიცე რაღაცა სხვა საქანი, სხვა სიტუაცია უნდა შეუქნა. ცოცხალი ორგანიზმია ის და რაღაც დღე-ღამის განმავლობაში ნებისმიერ გარემო ტემპერატურაზე და კლიმატზე სხვადასხვანაირად რეაგირებს. ამას ყურადღება ჭირდება, რა თქმა უნდა. აი, ცით რა მაინტერესებს და აი თუ ყავთ ტურისტები და მთვალიერებლები, უჩნდება თუ არა ადამიანებს სურვილი ფოტოების გადაღება მათ შორის ან ახლოს ნახვა იმ ფრინველების, რომელიც შესაძლოა ზოოპარკშიც კი არიყოს. კი, რა თქმა უნდა, არიან ესეთი ადამიანები, არის ესე ამ კატეგორიის ხალხი, მაგრამ რატომღაც მეტნაკლებად ყველას ეცოდება რომ რატო არის ეს ფრინველი ვოლიერში და მარტივად უხსნე მას რომ ვოლიერში მისი სიცოცხლის ხანგრძლივობა უფრო მეტია და უფრო უსაფრთხოა ვიდრე ღია ბუნებაში და ღია ლანდშაფტში. ანუ ის ვერ გაიტანს იქ ფიზიკურად ვერანაირად თავს, ანუ ვოლიერში ბევრად დაცულად გრძნობს თავს. არიან ესეთი კატეგორია, ვინც მოდის, ნახულობს, აინტერესებს, ფოტოს გადაღება უნდათ და როგორ ხდება პოპულარიზაცია, როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი რომ თქვენ ყავთ ამდენი ფრინველი და მას შეუძლიათ თქვენ თამოს. აი, რაიმე სარეკლამო თუ გაქვთ, ანუ უბრალოდ ნაცნობი ახლობლები მოდიან, თუ აი ვინ არის თქვენი დამთვალიერებელი? არა, ყოლია რამოდენ ჯერ და ძალიან ბევრჯერ სხვადასხვა ქალაქებიდან, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან, ძირითადად ანუ ქართველები არიან და მეტნაკლებად ამ სფეროთი დაინტერესებული ხალხი მოდიან. ხშირი შემთხვევა არის, რომ ანუ მოდიან იმისთვის, რომ ჩემთან გაიარონ კონკრეტული კონსულტაციები, ნუ როგორ რა, რანაირად უნდა გააკეთონ, ბევრს აქვს ამის სურვილი. ბევრმა დაიწყო, ბევრს დავეხმარე, ბევრს რაღაცა შეხელი გაუმართე, თუ როგორ შეიძლებოდა ამ ყველაფრის გაკეთება და მოწყობა. და სხვათა შორის რამოდენიმე ადამიანმა ისე კარგად გააკეთა, რომ შეიძლება ითქვას, რომ ჩემს დონეზეც კი ამოვიდა ამ სფეროში და ცოდნით მიხარია, მივესალმები ამ ყველაფერს, იმიტომ რომ საქართველოში ეს დარგი არ არის რაღაც ისეთნაირად განვითარებული, რომ პოპულარული იყოს. და თუ კი იქნება რაღაცა და ვინმე შემიძლია რომ ჩემი მხრიდან დახმარება გაუწიო, ამას ყოველთვის უანგაროდ ვაკეთებ და გავაკეთებ, იმიტომ რომ მე თვითონ მიხარია რომ ჩემნაირი ადამიანები, ასე რომ ვთქვა, სურვილები. კი ბატონო, ბევრი არიან სასახარებოა. მინდა კითხო, არიღლები და თუ გიფიქრიაოდეს მე იმაზე რომ აი შენს ხობზე უარი თქვა?
გეტყვით დაღლა, რასაც ქვია, ეს დაღლა არის ჩემთვის სასიამოვნო დაღლა. Როგორ არ ვეღლები, ანუ ფიზიკური დაღლა შეიძლება განიცადოს ადამიანმა, მაგრამ აი იმ დროს, როცა მე ამ პროცესში ვარ, რაღაც კვეების ან დასუფთავების ან თუნდაც უბრალოდ ყურების პროცესში, რომელიც ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება, ამ დროს საერთოდ ვერ ვგრძნობ დაღლას. როცა საქმე მთავრდება, შეიძლება მერე ვიგრძნობ ელემენტარულად დაღლილი ვარ, მაგრამ როცა ვფიქრობ, რომ რამ დამღალა, კიდევ მერე უფრო მარტივად მომიწყდება. ისე მოტივაციაა. რა თქმა უნდა, ისე მოტივაციაა. ფათაშორის ჩვენ სამსახურე საინფორმაციო უფროსად ძალიან უყურს ფრინველები, ფერმა არ აქვს, თუმცა ბინაში ცდილობს, რომ ყავდეს სხვადასხვა სახის ფრინველი, ფრინველი ყოლია და შემდგომ უკვე სოფელში ათავსებს ამათ, ვინაიდან ვეღარ აუდის ხოლმე ბინაში ქალაქის პირობებში ასეთი სამუშაო გრაფიკის პარალელურად. ხშირად გსტუმრობთ, როგორც ვიცით, სულხანიც. კი ბატონო, კი ბატონო, ხშირად არის ჩემთან რამოდენიმე ჯერ, ამ ბოლო დროს ეტყობა საქმიდან გამომდინარე ვერ იცლის, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან დიდი სიყვარული და მასაც აქვს ამ მხრივ გატაცება. ეს ისეთი რაღაცა, ხან დამერწმუნეთ, ცოტა რთულია გაგიგოს იმ ადამიანმა, ვისაც მსგავს რაღაცას და შეხება არ ქონია, რთულია რომ გაიგოს თუ რატო უნდა უყვარდეს, თქვათ, ქათამი ან თუთი ყუში ან არიან ასეთი ადამიანები, ვის სკეპტიკურად უყურებს ამ ყველაფერს, ან ბრჭყალებში დაგცინით სიტყვაზე? არა, არა, დამცინის არა, უბრალოდ სკეპტიკურად უყურებს, ანუ უბრალოდ ვერ წარმოუდგენია თუ როგორ შეიძლება არა კომერციული სიყვარული იმისა, რაც თქვათ, რასაც არა აქვს კომერციული დანიშნულება და რაც თქვათ, ეხა ეს ჩემი მოსაზრება, ეს ქართული მენტალიტეტის ბრალია, ნუ რატო შეიძლება რომ გიყვარდეს, რომელიც შეიძლება ვერ გამოიყენო ვერაფერში, გარდა იმისა, რომ რაღაცა უყურებს და სიამოვნებას განიჭებს. ახლა უკითხია ადამიანს შემთთვის, რომ გიყვარს, ხო, მიყვარს, რა თქმა უნდა, რომ გიყვარს, უყურებს სიამოვნებას. მე მაგისთვის 1-2 წალი ხო გეყოფავ, მაინდამაინ 250 წალს უნდა უყურო. მე 250 კიდე 250. რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის მაქვს და ამას ყოველწლიურად ჭირდება, ანუ გადახალისება, ახალი სისხლი, გამრავლება, ახალი თაობა, თორემ იქ რაღაც კონკრეტულ ასაკს რო აღწევს, ის მერე თავის ცხოვრების მჟამიც მთავრდება და გამრავლების უნარსაც კარგავს და ასე შემდეგ. აი, გამოწვევებზე მინდა კითხოთ, ფრინველები, ფრინველებს ვირუსებიც ეყრებათ, ხო? აი, ასეთ გამოწვევებს როგორ ეჯახებით და როგორ გადაგავთ ეს პრობლემები? ამ გამოწვევებს ვეჯახებოდი და ვეჯახები დღესაც, მაგრამ რაც ადრე იყო, ანუ ამ გამოწვევებს რო ვეჯახებოდი და მქონდა რიგი პრობლემები, დღესდღეობით ეს გამოწვევები თითქმის ეს პრობლემა, ამ გამოწვევის პრობლემა მინიმუმზე მყავს დაყვანილი, ვინაიდან ჩემი გამოცდილება და ანუ ჩემი განათლება მაძლევს იმის საშუალებას, რომ მარტივად შევძლო ამ პრობლემის აღმოფხვრა. ფრინველი ისეთი რაღაცაა, რომ სხვა ნებისმიერ ცოცხალ ორგანიზმთან მიმართებაში, თუ კი ვთქვათ, რაღაცა დღეს ჯანმრთელობის პრობლემა პროცესუალურად იწყება და თუ თქვათ, ადამიანის შემთხვევაში ამ ჯანმრთელობის რიგი პრობლემის დარღვევა სჭირდება რაღაც 10 დღე, რომ პიკში მივიდეს, ეს ფრინველი შეიძლება განხორციელდეს 2-4 ან 6 საათში. და დაწყებიდან ქვენი პროფესია გეხმარებათ, ალბათ, რომ მარტივად ამოიცნოთ. რა თქმა უნდა, ჩემი პროფესია მეხმარება ეს ერთი და მე მეხმარება მეორე ის მრავალწლიანი გამოცდილება, რომ რა თქმა უნდა, ანუ სანამ პროცესი განხორციელდებოდეს რაღაც მისი ჯანმრთელობის, ამ პროცესის ანუ ამ მდგომარეობის ამოცნობა უნდა შეძლო მანამდე, სანამ დაიწყება. იმიტომ რომ ბევრად მარტივია, როცა უკვე პროცესი დაწყებულია, ამის კურნალობა უკვე საკმაოდ რთულია. თუმცა მქონია შემთხვევები, რომ პროცესი გამეპარა და დაიწყო და ასე რომ ვთქვათ, მაინც მოვერიე ამ ყველაფერს, მაგრამ აქ უკვე კიდე შრომაა ზედმეტი და ჯობია, ამიტომ რომ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, გასაგებია ფრინველების სიყვარული, რასაც თქვენი ფერმაც მოწმობს. ცხოველებთან რა დამოკიდებულება გაქვთ? ჩავთვალოთ, ცხოველებთანაც ზუსტად იგივენაირი დამოკიდებულება მაქვს, უბრალოდ უკვე აქ ცხოველებთანაც რო დავიწყო მსგავსი ურთიერთობა, ფაქტიურად ამის დრო არ მჩება და არც ერთმანეთსაც არ შეწყობიან, ალბათ, ხო? ერთმანეთს მეტნაკლებად, ხო, რა თქმა უნდა, ეხლა თუ ველურ ცხოველებს ვიგულისხმებ და რაღაც იქ რიგი მოშინაურება გინდა რაღაცის, აქ უკვე თანხვედრა ვერ ხდება, ანუ ფრინველსა და ცხოველს შორის და
ამიტომაც ფიზიკური დროის უქონლობიდან და ანუ ტერიტორიული ფართის უქონლობის გამო ამაზე განაცხადე უარი, თორემ სიყვარული იგივენაირად მაქვს ცხოველების არაც. ძალიან სასიამოვნოა, ჩვენ გვიყვარს ადამიანები და ვაფასებთ მათ, ვისაც ცხოველებიც უყვარს. წარმატებებს გისურვებთ, აუცილებლად გესტუმრებით სულხანთან ერთად ჩვენს და ვთვალიერებთ სიამოვნების თქვენს ფერმას, დაგემშვიდობებით. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა თქვენი დროისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმარი შეგახსენებთ, რომ მირზა მეგრელიძე იყო ადამიანი, რომელმაც ჰობი, პროფესია და აქცია, ესე რომ ვთქვათ.